ეს 3 მარტია დედის დღე. დასაკვირველია დღის კონდის სახელით გულოცავთ ყველა დედას, გილოცავ პირადად შენ. დიდი მადლობა. და ვიცი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ დღის უკვე ჩავლილია შენთვის, მიიღე და ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი გაიკეთეს შვილებმა და დღევანდელი გადაცემის თემად შევარჩიეთ სწორედ დედის დღე და ვისაუბრებთ სხვადასხვა მონაკვეთში ჩვენი გადაცემისა იმაზე თუ როგორია დედის როლი, რა იცვლება ეპოქებთან ერთად, ან იცვლება თუ არა საერთოდ რამე. ვისაუბრებთ ლიტერატურაზეც, ვისაუბრებთ მუსიკაზეც, მაგრამ პირველ რიგში ვისაუბრებთ გენდერისა და კომუნიკაციების ექსპერტთან, მაია ჩიტაია გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოდით პირველ რიგში ვთქვათ ჩვენს ეპოქაზე, ჩვენს დროებაზე, 21 საუკუნეზე, იმიტომ რომ საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა კულტურაში ისახება დედის სახე. და დიდ შემთხვევებში ცვლილებებსაც განიცდის. საინტერესოა დღევანდელ ეპოქაში როგორი არის ტრადიციებიდან შერჩენილი დედის სახე და რა შეცინა ახალ შტრიხად მას ახალმა ეპოქამ. მოგესალმებით, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ძალიან საინტერესო დღე არის, იმიტომ რომ ჩემთვის პირველ რიგში როგორც დედისთვის და ასევე როგორც ქალისთვის ეს დღე არის არა მხოლოდ დღესასწაული, ეს ძალიან სასიამოვნო ნაწილია, ხო, როდესაც ყვავილებს ჩუქნიან. მე დღეს დილის 8 საათზე კარზე იყო კაკუნი და გლოვოს ექსპერტი დამხვდა, ესე გლოვოს ძოლი დამხვდა და ჩემაშუმა ამერიკიდან ყვავილები გამომიგზავნა, რომელიც ძალიან მესიამოვნა. მაგრამ პირველ რიგში ჩემთვის ეს დღე არის დედის უფლებების, დედის როგორც ქალის უფლებების გამოწვევების მათ ამ თემაზე საუბრის დღე და ძალიან კარგი იქნება და მადლობა ამისთვის მოვიწვიეთ რომ აი ამ გამოწვევებზე ვისაუბროთ. რაც შეეხება როგორ შეიცვალა ეპოქალურად თქვათ დედის როლი. მე ვიტყოდი რომ არა თუ შეიცვალა ეს როლი, ანუ კი არ შეიცვალა, არამედ დედას კიდე უფრო მეტი გამოწვევები დაემატა. რაც თავის მხრივ ასევე ცვლილებაა. რაც თავის მხრივ ასევე ცვლილებაა, ოღონდ ვერ დავარქმევდი ამას მაინცდამაინც პოზიტიურ ცვლილებას, იმიტომ რომ გარემო ვერ დახვდა მომზადებული ამ გამოწვევებს. ანუ ქალს დედას შეუნარჩუნდა ზუსტად იგივე უფლებამოვალეობები, რაც ჰქონდა შვილზე ზრუნვა, ოჯახზე ზრუნვა, საშინაო შრომა, პასუხისმგებლობის აღება, ცალსახად მხოლოდ დედის პასუხისმგებლობის აღება ბავშვის გაზრდაზე, ბავშვების გაზრდაზე, მათ მოქალაქეებად ჩამოყალიბებაზე და ასევე მან შეითავსა ეკონომიკური როლიც. ანუ ქალს ეხლა უწევს არა მხოლოდ ოჯახში მუშაობა, არამედ ის ასევე არის ესე ვთქვათ მარჩენალიც და შემომტანიც ოჯახში, რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემები გააჩინა და ძალიან ბევრი სოციალური ჯგუფების პრობლემები გამოიტანა სააშკარაოზე. მე აუცილებლად უნდა გაუსვა ხაზი იმას, რომ აი ტრადიციული დედის სახე, აი როგორ გვესახება და როგორ გვახსოვს, ხო, ჩვენს მეხსიერებაში. პრაქტიკულად ეს არის ის, რაც აი 70 წლის საბჭოთა კავშირის პერიოდში დამკვიდრდა. თავიდან, ასე ვთქვათ, 20-იან წლებში შეიძლება იყო რაღაცა მოჩვენებითი ლიბერალიზაცია ქალების და დედის უფლებების, თუმცა მე ძალიან ცალსახა გახდა როგორ ხდებოდა დედის როლის მონიშნა და როგორ ხდებოდა დედის ანუ ქალის ინსტრუმენტალიზაცია, ანუ გამოყენება მისი საბჭოური ინტერესების კვალობაზე. რომ დედა უნდა ყოფილიყო გმირი, დედას უნდა გაეზარდა შვილები და დედა არა თუ მხოლოდ შვილების ქცევაზე იქნებოდა პასუხისმგებელი, არამედ ის უნდა ყოფილიყო ასევე ქმრის ქცევაზეც პასუხისმგებელი. ხო, თუ კი რა იმას დააშავებდა ქმარი, ან თქვა მაშინ ძალიან ისეთი ცნობილი ის იყო, ხო, რომ თუ ქმარი გალოცთა, კარგცოლს ქმარი არ გაულოცდება, თუ რაღაცა მსგავსი, ხო, ყველას ახსოვს. ხო, ეს ალბათ კანონის დონეზეც ასე იყო, ხო, იმიტომ რომ ხალხის მტრად შერაცხული ადამიანები, კაცებს როდესაც დაიჭერდნენ ხალხის მტრად შერაცხულს, ამაში ცოლის ბრალეულობასაც ხედავდნენ და გადაასახლებდნენ ხოლმე და ამისი უამრავი მაგალითი. კი, რა თქმა უნდა, ხო, ეგ ძალიან საინტერესო რამე გაიხსნა.
ვახსენეთ ნიკა, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ მე ვახსენე, რომ საბჭოთა კავშირის თქვა მოტყუებით შემოვიდა, ხო, მოატყუა ხალხი, რომ მას დაპირდა ავტონომიას, ინდივიდებს დაპირდა, რომ მათ ეკნებოდათ საკუთარი მისწრაფებების, საკუთარი აზრის გამოხატვის თავისუფლება და თავისი ოცნებების ასრულების თავისუფლება და ეკნებოდათ ეს ავტონომია. სიმბლეში აღმოჩნდა, რომ ქალი ისევე მიაწებეს კაცს და ის გახდა მის დანაშაულზეც პასუხისმგებელი. არა მარტო კაცის, არამედ შვილის დანაშაულზეც პასუხისმგებელი. ხო, და ჩვენს პერიოდებში შვილის დასჯის შემდგომ დედაც ისჯებოდა ხოლმე, ხო, მას ბრუტალურად სჯიდნენ. ეპოქაზე რო უფრო დეტალურად ვისაუბროთ, ხო, თქვენ ახსენეთ, რომ ნამდვილად ბევრად მეტი პასუხისმგებლობა აკისრია დღეს დედას და ქალს, ვიდრე თქვა სხვა დროში. საინტერესოა უკვე შრომითი უფლებებით და კანონმდებლობის თვალსაზრისით რომ ვისაუბროთ, უფრო დეტალურად დღეს რა სიტუაციაა ამ ხრივ. კი ბატონო, თქვენ გულისხმობთ დეკრეტულ შვებულებას, ხო? მე ვიტყოდი, რომ დედისთვის ხელშემშრელი ფაქტორები ძალიან ბევრი არის. ნაწილი არის ეკონომიკური და დეკრეტული შვებულებაც ამ კუთხით ამ ნაწილში მოიაზრება და მეორე არის, ასე ვთქვათ, კულტურულ-სოციალური, რომელზეც ასევე ვისაუბრებთ, ხო? მას ბევრი სხვადასხვა ფუნქციები აკისრია. დეკრეტული შვებულება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის დედობისთვის და ქალისთვის, თუმცა არ არის ერთადერთი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. საგულისხმო არის, რომ 2020 წელს შეიცვალა შრომითი კანონმდებლობა და მოლოდინები იყო, რომ რაღაცეები შეიცვლებოდა. მაგალითად, შეიცვლებოდა ის, რომ დეკრეტ, ალბათ ბევრმა იცით, რომ დეკრეტული, როდესაც ბიზნესში ხარ დასაქმებული, ხო, სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას იმისი, რომ შენ შეგინარჩუნდეს ის ხელფასი დეკრეტული შვებულების დროს, რომელსაც იღებდი. სახელმწიფო შემოიფარგლებოდა 1000 ლარიანი, ერთჯერადი 1000 ლარიანი გადასახადით, ანუ ხელფასით და შემდგომ ამით მთავრდებოდა ეს ყველაფერი და ბიზნესის კეთილინება იყო და ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი კარგი ხელმძღვანელები ყავს ბიზნესს, რომლებიც კეთილინებით უნარჩუნებენ თანამშრომლებს, ქალებს დეკრეტული შვებულების ხელფასებს, რაც ძალიან ეხმარებათ მათ, იმიტომ რომ 1000 ლარი მოგეხსენებათ არის სადღაც 150 ლარი, რო გადაანაწილოთ თვიურ შემოსავალზე, 6 თვეში ფაქტობრივად არაფერი არ არის ახალშობილი როდესაც ყავს სახლში. თუმცა აი 1 იანვრიდან გაორმაგდა ეს თანხა, ახლა გახდა 2000 ლარი. ანუ ახლა დავიანგარიშე რომ მოვდიოდი, გავყავი დაახლოებით 325 ლარი გამოდის თვეზე. პოზიტიური ცვლილება, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ კაცების, მამის როლზე, ხო, დეკრეტული შვებულების დროს. ზოგადად არა მარტო დეკრეტული შვებულების დროს, არამედ მამის ჩართულობაზე ბავშვის აღზრდაში. და ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიგოთ ისე თითქოს კაცებმა დედის როლი შეითავსეს. აბსოლუტურად არ არის ეს ასე, არ მცდარა. მამის როლი საკმაოდ ესეთი საპასუხისმგებლოა. მცდარად, ასე ვთქვათ, პოზიციონ რა, თითქოს ეს მარტო ქალის საქმე იყოს. იმიტომ რომ ნორმათ იყო ქცეული, ხო, ამდენი ხნის განმავლობაში ეს იყო ნორმა. და აქედან გამომდინარე დამკვიდრდა თითქოს ეს მარტო ქალის საქმე არის. სინამდვილეში ბევრი ფსიქოლოგიც ადასტურებს ამას და გაეროს ბავშთა ორგანიზაცია ფონდის კვლევაც არსებობს. ბევრად უფრო ბედნიერები არიან ბავშვები, ბევრად უფრო კარგად შეუძლიათ საკუთარ საჭიროებებს საუბარი, უფრო პოზიტიური ღირებულების მატარებლები არიან და ამისად როცა ხდებიან ზრდასრული მოქალაქეები, ბევრად უფრო წარმატებული პროფესიონალები არიან, თუ კი დედა და მამა თანაბრად არის მათ აღზრდაში ჩართული. და აქედან გამომდინარე, აი ეს დეკრეტული შვებულება თითქოს ერთგვარი ბიძგიც უნდა ყოფილიყო, ხო, რომ კაცებში რაღაც ქვეყნებში არსებობს, მე მგონი, მამებისთვის. კი, კი, არის. ხოჩერ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი უნდა გითხრათ. შვედეთი ხო ერთ-ერთი ძალიან განვითარებული ქვეყანაა და როდესაც დაახლოებით 50-იან წლებში, 60-იან წლებში ზუსტად არ მახსოვთ, მაპატიეთ, როდესაც შემოიღეს დეკრეტული შვებულება, აღმოჩნდა, რომ კაცები ამ დეკრეტულ შვებულებას ძირითადად იღებდნენ შემოდგომის პერიოდში და ეს ემთხვეოდა იმ პერიოდს, როდესაც იწყებოდა ნადირობის სეზონი. და აღმოჩნდა, რომ თურმე კაცები, ესე ვთქვათ, იტყუებოდნენ და აი ამ დეკრეტულ შვებულებას იყენებდნენ თავიანთი ეს ჰობის გასახორციელებლად. და მერე ჩაერთო ძალიან ბევრი ინსტიტუცია, მათ შორის საგანმანათლებლო სისტემა და ცნობიერების დონეზე შეცვალეს, რატო უნდა ყოფილიყო კაცების ჩართულობა მნიშვნელოვანი და შესაბამისად ეს რაღაცა გეფიც აღარ არის, ხო? ეს
რაღაც მოტყუების ბერკეტიც, ესე ვთქვათ, მოუსპეს კაცებს. იმიტომ თვითონაც აღიარეს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათი შვილის კეთილდღეობისთვის. აქ არის ერთი პატარა ხარვეზი ჩვენს კანონში, იმიტომ რომ ნახეთ, 730 დღე ეკუთვნის მშობელს დეკრეტული შვებულებისთვის. აქედან დაახლოებით 126 დღე არის ორსულობა მშობიარობის, ანუ ეს ცალსახად ქალის დღეები არის და დარჩენილ 633 დღეს იყოფს კაცი და ქალი თანასწორად. ანუ ერთდროულად მათ არ შეუძლიათ ამ შვებულების, დეკრეტული შვებულების აღება. და იმდენად ცოტა პერიოდი არის ეს, იმიტომ რომ თუ თქვა ბავშვი ბუნებრივ კვებაზე არის, რა თქმა უნდა, დედა უნდა იყოს მასთან, ხო? და ამდენად უფრო მეტად ქალზე მოდის ეს პასუხისმგებლობა მას ასე თუ ისე მაინც უწევს ამ დეკრეტული შვებულების აღება და ამდენად თქვათ აი კაცს აღარ აქვს იმისი შესაძლებლობა რომ თქვათ ჩაერთოს მაქსიმალურად აი ამ ბავშვის ზრუნვის საკითხში. და მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ გარდა ეკონომიკური ფაქტორის რომელიც ხალხსა ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ აი ამ 2000 ლარის ამ უწურვის შემდგომ უწევს ხალხს გასვლა ხა თანამდებრეთ არიან ოჯახში ჩართულები ადამიანები აქ დავაზუსტებ თუ შეიძლება ეს 2000 ლარი ნებისმიერ შემთხვევაში ან ხელფასის მიუხედავად. კი. ხელფასს იღებს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო სექტორში დასაქმებული ქალები. გასაგებია, ბიზნესში დასაქმებული ქალი, თუ მისი ხელფასი შეადგენს თვეში დაუშვათ 300 ლარს და შეადგენს დაუშვათ 10000 ლარს, ორივე შემთხვევაში იღებს მხოლოდ 2000 ლარს, კი ბატონო. და ბიზნესის კეთილინება გადაუხდის თუ არა მას ხელფასს, მაგრამ ძირითადად არ უხდიან ხოლმე არიან, როგორც თქვი, გამონაკლისები. სტატისტიკურად ესეთი ქალები არიან 400000-ზე მეტი, რომლებიც ბიზნეს სექტორში არიან დასაქმებული. ანუ ვივარაუდოთ ძალიან რთული მდგომარეობა აქვს და მით უმეტეს ოჯახში სადაც ეხლა მით უმეტეს აი ამ ინფლაციის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მაქსიმალურად იყვნენ სამუშაო სფეროში ჩართული ადამიანები რომ შემოიტანონ ოჯახში ეკონომიკური სარგებლები შესაბამისად ამ ქალებს ძალიან მალე უწევთ ოჯახების ბავშვის დატოვება და სამუშაოდ გასვლა. აი დემოგრაფიაზე როგორ აისახება ეს პრობლემა ესეც საინტერესოა. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ალბათ არის შემთხვევები, როდესაც ადამიანებს უწევთ, რა თქმა უნდა, იგივე აი ეს გადაწყვეტილება გადადგომ რაღაც პერიოდით იმის გამო ზუსტად რომ შემდეგ უხელფასოდ არ დარჩნენ და თქვა არა აქვს საშუალება ამ დღეს გაეთიშნონ თავის საქმიანობას. კი, დემოგრაფიაზე სხვა შორის ესეც აისახება ნეგატიურად, ეხ გადავხედე ზუსტად სტატისტიკას, კოეფიციენტებით არის დაანგარიშებული. მაგალითად 2016-ში დემოგრაფიული კოეფიციენტი თუ იყო 15.6%, 2021 წელს, იმიტომ რომ შემდეგი მონაცემები ჯერ არ არის, არის 12.3%, ანუ საკმაოდ შემცირებულია დემოგრაფია, მაგრამ ამას დეკრეტულ შვებულებას ცალსახად ვერ დავაბრალებთ, რომ მარტო ამისი ბრალი იყოს. თუმცა ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ანუ გენდერული როლების არასწორი გადანაწილება არის ერთ-ერთი მიზეზი იმისი, რომ შობადობა არის შემცირებული და 2100 წლისთვის სხვა შეიძლება დათვლილი არის კიდე უფრო კატასტროფულად შეიძლება შემცირდეს დემოგრაფიული ასე ვთქვათ განვითარება, თუ კი არ მოხდება რაღაცა პატარ-პატარა ეკონომიკური წახალისებები, მათ შორის დეკრეტული ღირსეული ანაზღაურება დეკრეტული შვებულების და ასევე კიდევ ძალიან ბევრი ფაქტორები, რომელიც ჩვენთვის ძალიან ჩვენერი პატარა ქვეყნისთვის საკმაოდ ცუდი მაჩვენებელია. ძალიან აუცილებელი არის, მე მგონი, ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე თვითონ ქალთა უფლებადამცველი ვარ და ასევე ძალიან ბევრ ქალების სოციალურ ჯგუფებთან მიწევს მუშაობა და დედები არ არიან ესეთი ერთგვარი ჰომოგენური ჯგუფი, ხო? ძალიან ბევრი ქალები არიან და განსაკუთრებით მინდა გამოვყო იმ დედების საჭიროებები და პრობლემები, რა პრობლემების წინაშეც თქვენ ესენი არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების დედები, რომლებიც დარწმუნებული ვარ გვისმენენ ახლა. ასევე ესენი არიან სოფლად მცხოვრები დედები, რომლებსაც ძალიან ცუდ პირობებში უწევთ მუშაობა და მარტოხელა დედები. ესენი არიან აი ყველაზე მოწყვლადი, ასე ვთქვათ, კი არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარა ხშირად, მაგრამ ესენი არიან ერთ-ერთი ყველაზე რთული ჯგუფი, რომელსაც უდიდეს პრობლემებთან უწევთ გამკლავება. მე მაგალითად მქონდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის დედასთან საუბარი, რომელსაც იმის გამო, რომ სახელმწიფოში არ არსებობს ასისტენტის
პროგრამა, ანუ როდესაც ვთქვათ ასისტენტი არის მიმაგრებული ბავშვთან, დადიან ერთად სკოლაში, ეხმარება მას მეცადინეობაში, სხვადასხვა თერაპიებში სიარული, უწევს ამ სიარულში უწევს აი დედას ამ როლის შეთავსება. და ამის გამო სხვათა შორის ძალიან ბევრი წარმატებული პროფესიონალი, მათ შორის ექიმი, მათ შორის ცნობილი საკმაოდ ესეთი კვალიფიციური ეკონომისტი ტოვებს ამ სახურს და მთლიანად გადადის ამ აუნაზღაურებელ შრომაში და ეს არის პრაქტიკულად ამ ქალების გაღარიბების საფუძველი და გარდა იმისა, რომ ვთქვათ ამათ მთლიანად ესე ვთქვათ ტყვეები არიან თავიანთი ოჯახის, მათ არანაირი ეკონომიკური სარგებელიც აღარ აქვთ, მთლიანად სხვაზე არიან დამოკიდებული. აი სოფლად მცხოვრებ დედებზეც მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ აი ხა ზუსტად გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევაში იყო, 15 წლის გოგონა იხსენებდა, დედაო დილის 6 საათზე გადისო, დგებაო, ანუ 6 საათზე დგება რატომ, იცით? იმიტომ რომ მან და მოასწროს წყლის მოტანა, განსაკუთრებით იმ სოფლებში, რომლებიც წყლით არ მარაგდება, მან და მოასწროს დარეცხვა სადილის მომზადება, მერე მიდის სამუშაოდ, მერე ბრუნდება და ისევე ალაგებს სახლს და ეს ბავშვი იხსენებს, რომ დედაო დილის 6 საათზე დგებაო და ღამე მოდისო სახლშიო და სახლის დალაგებასო მარტო ვერ ახერხებსო, ანუ წარმოგიდგენთ ის ქალი ბრუნდება და კიდე სახლს ალაგებს, ნაცვლად იმისა, რომ დაისვენოს. ანუ პრაქტიკულად ამ ქალებს არ გააჩნიათ თვით რეალიზაციის, თვით განვითარების დასვენების შესაძლებლობა, სულ არიან ჩაბმული აი ამ რუტინაში. და მარტოხელა დედების პრობლემა მოგეხსენებათ, ალიმენტის პრობლემა გვიდგას ძალიან სერიოზულად და მწვავედ, იმიტომ რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელი მასშტაბებს აღწევს გადაუხდელი ალიმენტების რაოდენობა, რომლებიც წლობით არის დაგროვებული და ამ ქალებს უწევთ აი მარტო ამ ყველაფერთან ეკონომიკურ პრობლემებთან გამკლავებს. მოდით აუცილებლად ვთქვათ გადაჭრის გზებიც, ხო, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში შშმპირების დედებს რაც შეეხებათ, მათ წარმოუდგენელი სამუშაო გასწიეს საზოგადოებრივ ასპარეზზე, შექმნეს ჯგუფები, სადაც თანამოაზრეები გაერთიანდნენ, მოითხოვეს გარკვეული ცვლილებები და ზოგიერთს მიაღწიეს, ზოგიერთი ჯერ კიდევ გზაშია ამ განხორციელების და საინტერესოა მათ წინაშე რადგას ყოველას დიდი პრობლემა, როგორ გესახებათ ასევე გადაჭრა სოფლად მცხოვრები დედების პრობლემების, რომლებიც ჩართულები არიან იმ რუტინაში, რომლის დიდი ნაწილი არის აუნაზღაურებელი თუ დაუნახავი შრომა და მარტოხელა დედების საკითხი, რომელზეც ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ხშირად გვესმის საუბარი, ხანდახან ეს საუბარი ჩაიკარგება ხოლმე სხვა უფრო ხმაურიან თემებში, მაგრამ პრობლემა აქტუალობას არ კარგავს იმის და მიუხედავად რა შეიცვალა და რა არ შეცვლილა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების პრობლემებს მოდით განსაზღვროთ, რა არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი და რა შეიძლება, რა არის ესე ვთქვათ ცნობიერების დონეზე ცვლილებების გასატარებელი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლებისთვის ასისტენტის პრობლემა ვახსენე კიდევაც დღეს ძალიან მწვავედ. რამდენიმე პოლიტიკურ პარტიას წინ არჩევნებზე ჰქონდა თავის პროგრამაში, თავის პლატფორმაში ჩადებული ასისტენტის ეს პროგრამა, თუმცა ამაზე მე საუბარი ჯერჯერობით არ მსმენია, ისევე სამოქალაქო სექტორი საუბრობს ამაზე და ისევე მათ მიერ ინიცირებული ინიციატივები არის ხოლმე საფუძველი ცვლილებების. გარდა იმისა, რომ თქვათ თერაპიული პრობლემები და მათი დაფინანსება არის მათთვის მნიშვნელოვანი, თუმცა მე ისევე ვთქვათ ქალის საჭიროებებიდან გამომდივარ და ვიტყვი, რომ ასისტენტის პრობლემა ბევრად შეუღავათებს აი ამ დედებს, მათ მისცემს პირველ რიგში დროს, რომ ეს დრო მოახმარონ თუნდაც დასვენებას, თუნდაც განვითარებას, თუნდაც ახლის სწავლას, თუნდაც თანამედროვე პროფესიების შეძენას, რომელიც მოგეხსენებათ, ეხა აღარ არის საჭირო, ხო, იმენად განვითარდა ყველაფერი, ონლაინ შეიძლება რაღაცების სწავლა, მათ შორის თუნდაც ვებ დიზაინის გაკეთება, თუნდაც კოდირება, ეს არის ის პროფესიები, რომელიც ნებისმიერ ასაკში შეიძლება შეიძინო, უბრალოდ არ არის ამისი დრო. ამიტომ ეს ასისტენტი ამ ქალების დროს ძალიან გამოათავისუფლებს და შეძლებს მათ მისცეს სივრცე, რომ მათ
გადაწყვიტონ რაში გამოიყენებენ თვით ამ დროს ყველანაირი იმის გარეშე მითითებების გარეშე და იძინებენ ბოლო-ბოლო, იმიტომ რომ ბევრს ამის პრობლემას უდგას, რომ ვერ ძინავთ ამ შრომის გამო, იმიტომ რომ ეს ბავშვები ძალიან დიდ დროს და ენერგიას მოითხოვენ. სოფლად მცხოვრები ქალების გამოწვევაც ანალოგიურად ეკონომიკურ ბარიერებს უკავშირდება და ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია და საერთაშორისო ორგანიზაცია ახლა აკეთებს და წლებია ამას აკეთებდა ქალების ეკონომიკური გაძლიერების პროგრამები, რომელიც მოიაზრებდა ქალები, რომლებიც ჩართულები არიან და აკეთებენ რაღაცა საქმეს ოჯახში, აი ამ საქმის ბიზნესად ქცევაში ეხმარებიან. რომ მაგალითად თუ კი ის კარგად აცხობს, მას უფინანსებენ და უკეთებენ საცხობს, რომელიც რეალიზაციის საშუალებას აძლევს. ან ბევრი რამ კიდევ. ძალიან საინტერესო ინიციატივები არის და კანონის მიმართ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ ქალებისთვის შექმნას ძალიან მოქნილი საგრანტო პროგრამები სახელმწიფომ, სადაც არ იქნება საჭიროება ისეთი უზრუნველყოფა ისეთი ქონებით, რომელიც ქალებს რეალურად არ გააჩნიათ ხოლმე განსაკუთრებით, იმიტომ რომ არის მემკვიდრეობის პრობლემა, ისინი არ იღებენ, ამათ არ გააჩნიათ მიწა, კერძო საკუთრება და ასე შემდგომ და უწევთ აი ამ ბიზნესის ისევე კაცებზე გადაფორმება. აი ამ კუთხით ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და მარტოხელა დედების პრობლემაზე ალიმენტის პრობლემა არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და მე ვიტყოდი, რომ რატომ მეიჭრება ეს პრობლემა? ძალიან ხშირად, აი როდესაც სასამართლო ანიჭებს ხოლმე. მოდი ჯერ ვთქვათ იგი, რომ ქალები არ მიდიან სასამართლოში, იმიტომ რომ აქ ისევ მოდის კულტურული პრობლემა, რომ ქალებს არ ცხვენენ და კვლევამ გამოავლინეს, საფარმა გააკეთა ძალიან კარგი კვლევა და ქალები არ მიდიან სასამართლოში, იმიტომ რომ მათ ეშინიათ, მას არ დაუძახონ მეშანი. მას არ დაის პირდაპირ ეს სიტყვები არის დევს კვლევაში. მას არ დაუძახონ ფულის ხამი და ამიტომ აი ამისი რიდის გამო რომ მაინც ასე ვთქვათ ცდილობენ რომ არ წავიდნენ სასამართლოში. და აღუსრულებელი მიუხედავად იმისა რომ მოსამართლემ წავა ეს ქალი, მიუხედავად იმისა რომ მოსამართლე დააკისრებს ალიმენტს, ამის აღსრულება არ ხდება. ამის აღსრულება ვერ ხდება, იმიტომ რომ აღმოჩნდება რომ ამ კაცს აქვს ჩრდილოვანი შემოსავლები, მაგალითად არ ირიცხება მისი შემოსავალი არსად, ქონებას უცებ გადააფორმებს სხვაზე, ანუ ყადაღაზას ვერ დაადებენ ვერაფერზე და შესაბამისად ვერ ხდება კონტროლი აი ამ კაცის შემოსავლების. ეხლა როგორ ხდება ეს სხვა ქვეყანაში, ჩვენაირი გამოცდილების მქონე ქვეყნებში? თვითონ მას შემდეგ რაც სასამართლო დააკისრებს ალიმენტს კაცს და თუ ვთქვათ გავიდა რაღაცა პერიოდი და კაცმა ეს ალიმენტი არ გადაიხადა, სახელმწიფო თვითონ გამოყოფს ამ ბავშვისთვის ალიმენტის გადახდის სახსარს და შემდგომ უკვე ამ კაცზე, ამ კაც პირდაპირი ვალი ბავშვის მიმართ კი არ გააჩნია, სახელმწიფოს მიმართ გააჩნია. ანუ ანგარიშ ვალდებულება გაცილებით უფრო. ეს ჩვენთან რატო ვერ ხდება? აი მაგაზე მიმდინარეობს ახლა საუბრები და არ ვიცი რაღაცები უნდა შეიცვალოს და ველოდებით ურთულესი გადაწყვეტილების წინაშე ვდგევართ, ურთულესი პრობლემები არის გადაუჭრელი და ჩვენ დავობთ იმაზე, ვინმეს მიენიჭოს თუ არა აგენტის წოდება, ხო? ანუ აბსოლუტურად სხვაგან არის გადატანილი ქვეყნის ისრები და ინტერესები, მაშინ როდესაც უამრავი ადამიანი არის პრობლემების წინაშე, რომლის გადაწყვეტის ბერკეტიც აქვს სახელმწიფოს. პრიორიტეტული სამწუხაროდ სხვა რაღაცეები არის ჩვენს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან ბევრი საკითხი არის, რაზეც შეიძლება საუბარი და დარწმუნებული ვარ, დროთა განმავლობაში კიდევ არაერთხელ მოგვეცემა საუბრის შესაძლებლობა. დიდ მადლობას მოგახსენებ დღევანდელი სტუმრობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის. ჩვენი გადაცემის პირველი მონაკვეთის სტუმარი მაია ჩიტაია გახლდათ, გენდერისა და კომუნიკაციების ექსპერტი.